დღეს გადავწყვიტეთ, რომ შევხვედროდით მეფუტკრეებს და ამ დარგზე გვესაუბრა. გამოცდილი მეფუტკრეები არიან დღეს აქ ჩვენთან ერთად. ბატონო ავთანდილ, თქვენ მინდა რომ გკითხოთ პირველ რიგში, რა პრობლემების წინაშეა მეფუტკრეობა, მეფუტკრეს პირველ რიგში მთავარი პრობლემა რა აწუხებს დღეს? პრობლემა უამრავია, მაგრამ ამ შემთხვევაში ერთ-ერთ მთავარ პრობლემას შევეხები. ეს გახლავს ფუტკრისათვის საჭირო სამკურნალო პრეპარატების უკიდურესად დაბალი ხარისხი და რაც დრო მიდის, თანდათანობით ეს პრეპარატები ჭირდება. ამიტომ მეფუტკრე დაბნეულია, სად იყიდოს პრეპარატი, ან რამდენად ხარისხიანი იქნება ის. ადრე ეს პრობლემა ჰავა თუ კარგად მოგვარებული იყო. გამოდიოდა მაგალითები პრეპარატი ბიპინი, რომელიც 3 ლიტრა წყალში იხსნებოდა, ერთჯერადად ყოფნიდა დაახლოებით 30 ოჯახ ფუტკარს, ღირდას თუ რაღაც 2 ლარი თუ 3 ლარი. დღეს ახლა 3, 5 ლარი პრეპარატი, რომელიც იხსნება 1 ლიტრ წყალში და ღირს 3-ჯერ ძვირი. ვინ აკეთებს ამას? თანაც ეს პრეპარატები ძალიან საერთო პირობებში ღირდება, ყოველ სახში, ყოველ კუთხე კუნძულში. ეს პრობლემა უნდა მოგვარდეს. სახელმწიფო თუ არსებობს და დღეს მკურნალობის გარეშე ფუტკრის არსებობაზე ლაპარაკი ზედმეტია, რო არაფერი ვთქვათ მიღებული პროდუქციის რაოდენობრივ და ხარისხობრივ მაჩვენებლებზე. ეს ერთი საკითხი. მეორე, უკიდურესად სახიფათოა ფუტკრისთვის, ჩემი აზრით, ფაროსანას საწინააღმდეგო გამოყენებული დღევანდელი შხამ ქიმიკატი. აჭრელებულია ჟურნალ გაზეთები მათ მავნებლობაზე, როცა თავიდანვე ამას იყენებდნენ. როცა ამ პრეპარატს იყენებენ, მოსახლეობას აფრთხილებენ. დაკეთეთ კარფანჯები, არ ჩაისუნთქოთ ეს. მე ჩავისუნთქე პირადად ერთი ორჯერ და კინაღამ მომკლა. ფუტკარი, 10 ცალი ფუტკარი, ბოლო-ბოლო 1 გრამს იწოლი. 1 გრამს იწოლის 10 ცალი ფუტკარი. იმას კარხასიაცე დააყენებს. ეს მეფუტკრეებმა უნდა იცოდნენ, რამდენად მავნებელია ის. ნებისმიერ სასოფლო სამეურნეო შხამ ქიმიკატს უნდა ეწეროს, რამდენად მავნებელია ის ფუტკრის ოჯახისა. მიუხედავად ჩემი მსელობისა, ამის შესახებ ინფორმაცია დღემდე ვერ მოვიპოვე. სადაც იყიდეს ეს თურქეთიდან შემოიტანა, თუ ბრაზილიიდან, არ ვიცი, მე მოდი. რიმა ხო შემოყვა იქიდან, რამდენად მავნებელია ფუტკრისათვის. თუმცა ჩალკეული მეცნიერები სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებს წერენ, რომ ეს არის ფუტკრისათვის უკიდურესად მავნებელი, შეუძლია 10-12 დღის განმავლობაში ფუტკრის ოჯახის განადგურება. მართალია, პრეპარატს არ იყენებენ ღალიანობის პერიოდში, მაგრამ ეს ვერ გამოდგება მათი თავის გასამართლებლად. იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ არაღალიანობის პერიოდში ფუტკარი ხედველობაში მაქვს აგვისტო, სექტემბერი, როცა გვალვიანი პერიოდია და ბუდეში, ფუტკრის ბუდეში ტემპერატურა მაღალია, ფუტკარი წყალს იღებს. იმ ფოთლიდან ის არ იღებს წყალს, სადაც ეს შხამ ქიმიკატი შეესრულა. თქვენ რა ზარალი ნახეთ ამ? გამიწდა მე ფუტკარი, გამიწდა 75 ოჯახი და დარჩა 5 ოჯახი ფუტკარი. რაც დავაბრალო ეს. იმ ადგილას პირდაპირ შეასრულეს. თქვენი აზრით გამოსავალი სად არის აქ? გამოსავალი სად არის და ეს მარტო ფაროსანა ჩვენთან ხوار არის საქართველოში. ამ მოძველებული პრეპარატებს მე ახლა ვერაფერს ვამტკეცე, მაგრამ მაქვს სერიოზული ეჭვი და არ თუ უსაბუძო. ამ მოძველებული პრეპარატებს როცა გავრცელდეს ფაროსანა, გამოიყენეს მაშინ საწესო და შემდეგ მეცნიერება ეს დაამუშავეს. გამოიყენეს ისეთი პრეპარატი, რომელიც და მათ შორის საქართველოშიც არის შექმნილი, ამდენად აჩვენებს ცნობილი. ერთ-ერთმა მეცნიერმა შექმნა, გვარი არ მაქვს. ეს პრეპარატი უნდა შეცვალონ და შემოიტანონ ისეთი პრეპარატი, რომელიც მოკლავს ფაროსანას, მაგრამ არ დააზიანებს ფუტკარს. მე ვარ ვეტერინარი ექიმი პროფესიით და ძალიან გულშემატკივრად დარგის ჩავარდნებზე, ასე რომ ვთქვათ, და იმ ხარვეზებზე, რაც ხდება. წამლე პრეპარატები არის სერტიფიცირებული, არის შემ და რომელსაც ჩვენ ვყიდით და მეც ვყიდი აფთიაქში და კიდევ სხვები, მაგრამ რას აქვს ახლა მნიშვნელობა? რეგულაციები უნდა იყოს უფრო მკაცრი.
და ამ პრეპარატების გაყიდვის უფლება ყველა მსურველს, ვისაც უნდა იშოვოს ფული, არ უნდა კონდეს. Магас იმდენი მაინც უნდა რომ მე რომ ვყიდი მე ამაზე ჩამიტარო ტესტი ვიცი თუ არ ვიცი დარგი და რამდენად მავნებელი არის ის ჯერ რამდენად სასარგებლოა ფუტკისთვის და მე რამდენად მავნებელი არის მისი პროდუქტისთვის და გარემოსთვის პესტიციდების არასწორად გამოყენება ყველა პესტიციდს უწერია რომ შეიძლება გამოიყენო და ის არ არის მავნე არც ფუტკისთვის, არც თევზისთვის, არც, მაგრამ უკვე ამას ვეღარ არეგულირებ, ბაზარი ვეღარ არეგულირებს. ერთადერთი გამოსავალი ეხა რაც არის, რომ ვეტაფთიაქებს, სადაც ეს წამლები იყიდება, მოთხოვონ ის რეგულაციების შესრულება, რაც აუცილებელი არის კანონის გათვალისწინებით, რაც სახელმწიფოს ძალიან კარგად აქვს განსაზღვრული, მაგრამ კონტროლი არის ნაკლები. ამასთან ერთად, კომპანია, აი მომწოდებელი კომპანიები არ უნდა იყოს დაინტერესებული დიდი რაოდენობით წამის გასაღებაზე. ის მისცონ სარეალიზაციოდ პირს, რომელსაც ამის იურიდიული და მორალური უფლება აქვს, აქვს სათანადო განათლება. ქალბატონ ლამარა, თქვენ ხართ სოფლის მეურნეობის დარგის ექსპერტი და ყველაზე უკეთ თქვენ ხედავთ პრობლემასაც და მათი გამოსწორების გზებსაც. თქვენი აზრით, ის პრობლემური საკითხები, რომელზეც ახლა თქვენ ისაუბრეთ და ნაწილობრივ კიდეც აღნიშნეთ, მაგრამ კიდე რომ ჩავშალოთ, როგორ შეიძლება მოგვარდეს? რა უნდა გაკეთდეს რეალურად, რომ თქვათ შემდეგ შეხვედრაზე ჩვენ ამ თემებზე არ მოგვიწიოს საუბარი და როგორ უნდა გადაიჭრას ამ წუთისთვის არსებული პრობლემები? პირველ რიგში შემომტანი, ვისაც შემოაქვს პრეპარატი ქვეყანაში რეალიზაციისთვის და ხდება მისი სერტიფიცირება იმ პრეპარატის, იყოს დაინტერესებული რომ შემოიტანოს ისეთი, რომელიც ფუტკრისთვის და გარემოსთვის იქნება ნაკლებად მავნებელი. და მეორე, არაპროფესიონალს არ ქონდეს გაყიდვის უფლება. თუ იმან დარგი არ იცის, ეს არის გამოსავალი ერთადერთი. სახელმწიფომ უნდა გადაწყვიტოს ეს პრობლემა. გააკონტროლოს. ნაკლებად არის კონტროლი. ნაკლებად. ნახავ, შეხედავ, არის სარიელი ფართი, დააწერს ვეტაფთიაქს, შევა. აზზე არ არის საერთოდ. არ იცის წამალი, არ იცის ცხოველი, არ იცის ფუტკარი, არ იცის არაფერი, უნდა იშოვნოს ფული. ამით ჩვენ გვაზარალებენ მე სპეციალისტებს. აი, რას გულისხმობს? გულისხმობთ დარგის განვითარების ხელშეშლაში, ანუ რა შედეგები დგება, როდესაც აი ის პრობლემებია სახეზე, რომელზეც თქვენ საუბრობთ. ჯერეთი ძალიან ძვირი არის სამლები, ძალიან ძვირი არის. მეორე, თვითონ ფუტკარს ხომ ვაზიანებთ იმ არასრულფასოვანი და ცუდი პრეპარატებით. ფუტკარიც რომ არ დაზიანდეს, მაგრამ მისი პროდუქტი არის ცუდი, ცუდად გამოყენებული პრეპარატებით. არ არის დაცული ის რეგლამენტი, რაც უწევს თქვა პრეპარატს, როდის შეიძლება გამოვიყენოთ, როდის არ შეიძლება. ეს მეფუტკრეობაშიც აცია და მერძევეობაშიც აცია. ხა ძის პროდუქტი ზოგი საერთოდ შეიჭმება, ისეთი პრეპარატები აქვს, ისე არასწორად გამოყენებული. ამიტომ ერთადერთი რაც აუცილებელი არის, სახელმწიფომ თავარი ყურადღება გადაიტანოს დარგის სპეციალისტების ხელშეწყობაზე. კეთილი, სწორად აღნიშნეთ თქვენ, როდესაც საქმეში შემოდიან ისეთი ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ კომპეტენცია, ეს ყველაფერზე უარყოფით გავლენას ახდენს და ბატონო კობავ, თქვენ მინდა რომ გკითხოთ, რამდენად არის ბაზარზე კვალიფიციური ვეტერინარები? აქვე გკითხავთ ცოდნას, განათლებას, ცოდნისა და განათლების, თანამედროვე ცოდნა და განათლებას გულისხმობ, მიღების შესაძლებლობა თუ აქვს დღეს მეფუტკრეს და თუ იყენებთ თქვენ თანამედროვე ტექნოლოგიებს? სპეციალისტების პრობლემა სერიოზული გვაქვს, კერძოდ ვიწრო სპეციალიზების სპეციალისტები, რაც ეხება მეფუტკრეობას. აქამდე იყო სოფლის მეურნეობაში, ისწავლებოდა კიდევაც ინსტიტუტში ეს სასოფლოში და ამ ბოლო დროს ფაქტიურად ყველა მეფუტკრე არის გადასული თვით განათლებაზე. რაც ქალბატონ ლამარამ აღნიშნა, პრეპარატების პირადად და ბევრი წარმატებული მეფუტკრე არც ერთ პრეპარატს საქართველოში ჩვენ არ ყიდულობთ და მას თავს თავისი ახსნა. მე შემიძლია გულახდილად ვკარო, დავდივარ თურქეთში, ან ჩამომაქვს, ან ვიწერ, ყველა პრეპარატი ჩემი არის შემოწმებული, იმიტომ რომ არ არის საიმედო.
გაჟღერდა ინფორმაცია, რომ საქართველოს შემოვიდა წელს ჭიანჭველმჟავა, რომელიც აქტუალურია და რომელიც არ იყო ეფექტური. იძულებული გახდით შემოგვეტანა, სადაც წავსულიყავით და ჩამოგვეტანა. იყო ასეთი პრეზიდენტი ჰქონდა, მე და ქალბატონი დარეჯანი გახდით ერთად თურქეთში. რაც შეეხება სპეციალისტებს, არ აქვს ვეტერინარი, რომელიც კერძოდ დააფიქსირებს, დააკონკრეტებს და გამოიცნოს ფუტკრის დაავადებას. ეს არის ერთეული. ერთ-ერთი ასეთი სპეციალისტი ირაკლი ჯანაშია, რომელიც არის ერთი და რამდენიმე ალბათ ამასთან ერთად, მაგრამ საკმარისი არ არის. მომზადების ის კადრები, რომ მომზადდეს, ამის პირობებიც არ არის და პრობლემები გვაქვს და გვხდება ინდივიდუალურად განვითარება, ყოველდღიურად, ყოველდღიურად, ყოველწუთობრივად ინფორმაციის მოძიება უცხოური საიტებიდან და შემდეგ ქართულ სივრცეში რაც გაჟღერდება. რაც შეეხება თანამედროვე ტექნოლოგიებს, ის პერიოდი, აი მე 40 წელია ჩვენ ოჯახს ვასპორტარე, რასაც ვიყენებდით ადრე წლებში, მე ფაქტიოდ იქედან არაფერს არ ვიყენებ გარდა ასტამისა, ხელსაწყო და საბოლებისა და ჩასაცმელისაც არ ვიყენებ ისეც. ყველაფერი შეიცვალა აბსოლუტურად, შეიცვალა მიდგომა. იმდენად შეიცვალა მიდგომა, რომ ტექნიკური, ესე ბიოტექნიკური მეთოდების გამოყენების შხამებს საერთოდ არ ვიყენებ, გადავედით ჟავებს. ეს არის თანამედროვე მიდგომა. თანამედროვე არის ინსტრუმენტები, არის ისეთი დედის იზოლაცია, უბარტყოლო პერიოდის შექმნა, პერიოდის შექმნა, შერჩევა, გამრავლების პერიოდის შერჩევა, რომელიც გვაძლევს საშუალებას შხამების გამოყენება დავიყვანოთ მინიმუმამდე. და თვითონ ფუტკრის სკაში ჩახედვაც. თუ ჩვენ ადრე ვამუშავებდით ფუტკარს გაზაფხულზე, ზაფხულზე, შემოდგომაზე, ზამთარში, ახლა მე და ბევრი ჩემნაირი ამუშავებს ზორჯელ. ზაფხულზე, როდესაც შეიქმნება უბარტყო პერიოდი და შემოდგომაზე, როდესაც შეიქმნება უბარტყო პერიოდი. ეგარ, ესე იგი 50%-ი ჩემცევდა დროის დანახარჯში. შხამები აღარ ისხმება სკაში, ჩემ შემთხვევაში მომხდა ბევრი აკეთებს ასე. და არის ტექნიკური პრობლემები, რომელიც გადასაჭრელი ამასთან ერთად, ეს არის თვითონ სკა საკმაოდ მძიმეა, ფიზიკურ დატვირთვას მოითხოვს და ელექტროციბრუტი, ელექტრიფიკაცია, სტანდარტი კების ერთნაირი იყოს ეს თანამედროვე აუცილებელი მოთხოვნა, ყოველას კი სახურავი ყოველას კაზე უნდა წავიდეს, ძიერი корпуსი ერთნაირად მიდიოდეს და მექანიზაცია, რომ ადამიანები ვართ და ასაკი გვემატება, ვეღარ გაუძლებთ იმ დატვირთვას, რაც ადრე უძლებდით და შესაბამისად ჭირდება მექანიზაციის დამატება. ეს ამას ნელ-ნელა ვიყენებთ და ნერგავთ, ასე ვთქვათ, დარგში. აი, რა გჭირდებათ იმისთვის, რომ თქვენთვის, როგორც მე ფუტკრისთვის, იყოს შექმნილი იდეალური პირობა? ნებისმიერი საქმე არის ბიზნესი. ეს ჩემთვის ბიზნესია. ამიტომ მე უნდა ვიცოდე ზუსტი ნორმები, რა შენ უნდა გავაკეთო, რისი უფლება მაქვს, რისი უფლება არ მაქვს და მოქმედების ჩარჩოები. აი, ეს რეგულაცია აუდათ აუცილებელია, მაგრამ ნაკლები ჩარევით, უბრალოდ ინფორმაცია. ეს აუცილებელია. და კიდე დავამატებდი ახალგაზრდების ძალიან ცირე რაოდენობა. ინტერესს გულისხმობ თუ რას? ახალგაზრდების არარსებობა დარგში. ძალიან ცოტა ახალგაზრდა არის დაინტერესებული სამრეწველო ფუტკრეობით. არა მოყვარულ დონეზე ბევრს აკავს. კი, ჩვენ ვეხმარებით, ვირეკავენ, ურჩევთ რაღაც, მაგრამ ადამიანი რომელიც მოიყვანს ფუტკრის პროდუქტს, ახლა მე რო 20 წელი პატარა ვიყო, უფრო უკეთე გავაკეთებდი, ხო? და ეს იქნება მისი ძირითადი საქმე პროფესიონალური. ეს ძალიან დიდი პრობლემაა, რომ ახალგაზრდები არ შემოდიან ბიზნესში. დიახ, ქალბატონ დარეჯანი, თქვენ საუბრობდით კიდე ერთ მნიშვნელოვან საკითხზე, თაბარობა, ხო? კი, დიახ, მოგესალმებით. თაბარობა მეფუტკრეობაში არის ძალიან დიდი პრობლემაც არის და ძალიან კარგი საქმეა, იმიტომ რომ აი მაგალითად ახლა აქ თაბარობის დროს რომ ავიღებთ ჩვენ აკაცია იქნება თუ წაბლი იქნება თუ რომელი მოსამალიც არ უნდა იყოს, შემდეგ მივდივართ უკვე მაღლა მთის ზონაში, რომ იქაც ავიღოთ და მივამატოთ იმას რაოდენობა. მაგრამ არის ასეთი პრობლემა, რომ მე მაგალითად მყავდა ერთ ადგილზე წაყვანილი ეს და თან ვიხდი ერთ ძირზე ლარს, ერთი სკის ოჯახზე ლარს, ეს არის სახელმწიფოს უხთი, მაგრამ არ მომცეს უბრალოდ რომ მავთულ ხლართით შემოვღობო ის. ამიტომ იქ საქონელმა გაიარა, ღორმა გაიარა და ხუთი ძირის გადამხდა მოტრიალებული.
აქედა ამ ხუთი ძირიდან ორი ჩაქრას უმთლად. იქნებ რამენაირად ამ ჩვენმა სახელმწიფომ დაგვსას ნება იმის, რომ ეს უბრალოდ შემოვრაგოთ. უბრალოდ, ესე კი არა, სახელმწიფოს ქონებაა ეს. ჩვენ ვიხდით იმაში, მაგრამ ნება მოგცეს იმის ნებართვა, რომ არ გაგვიფუჭოს იქ მოსიარულე საქონელმა და სხვილფეხა და წვრილფეხმა ცხოველებმა. ამიტომ უბრალოდ არა გასაგებია. ჩვენ საუბრობთ საკითხზე, როდესაც ბარიდან მთაში გადაგყავთ სეზონურად ფუტკარი და იქ რა პრობლემებსაც აწყდებით, ამ პრობლემები გვაქვს ძალიან დიდი რა, რომ იტყვიან. კეთილი და ქალბატონ ლამარას, როგორც სოფლის მეურნეობის ექსპერტს თხოვთ, რომ აქ ეს საუბარი გამოკვეთილი პრობლემები, საჭიროებები რომ შეგვიჯამოს. ბუნებრივი საკვები რესურსი თანდათან იკლებს. რომც არ იკლებდეს, კიდევ საჭირო არის, რომ უფრო მეტი საკვები ქონდეს ფუტკარს და მე ბევრი თაფლი შეაგროვოს, მე ფუტკრემ. და ამისათვის არის ეროზირებულ ფართობებში არიან მცენარეები, რომლებიც მოკლე სავეგეტაციო პერიოდი აქვს, მრავალწლიანები არიან, მაგრამ მოკლე სავეგეტაციო პერიოდი, რომ დაითესოს, დაირგოს თაფლოვანი მცენარეები, ბალახოვანი მცენარეები ისეთია, რომელსაც არაზიანებს ცხოველი, არაფერი არაზიანებს და ძალიან თითქმის აკაციის დონეზე შეუძლია თაფლის წარმოება. აი ამას ყველაფერს ალბათ ერთად ყველა მეფუტკრეს თანადგომა ჭირდება, სახელმწიფოს თანადგომა ჭირდება პირველ რიგში, რომ ხელი შეეწყოს დარგის განვითარებას და რა რესურსიც აქვს სახელმწიფოს და რა ხედვაც აქვს ამ დარგის განვითარებისთვის, უნდა დაგვიდგეს კვერთში. ტელესპექტაკლი მსჯელობისთვის შევარჩიეთ აჭარის ადგილობრივ მედიასა და საზოგადოებასთან ერთად სასაუბროთ. კულტურის ხელმისაწვდომობის პრობლემა ერთ-ერთია, რომელიც სამოქალაქო ორგანიზაციების მიერ ადგილობრივ საზოგადოებაში ჩატარებულ კვლევებში სახელდება. კულტურის სფეროში ესეთი ხილული არ არის, ეს დანაკარგი რა. ეხლა მთლა ტყეში რო სკვერი აშენა ვიღაცამ, ესე ვერ მიხვდები, ეს აშკარა არ არის რა, სიბრიყვე და ბოროტება რა კულტურის სფეროში, იმიტომ რომ ვერ ხვდები, ვერ ადარებ ეხლა ამას, რო აქვს ეს პროექტი გაკეთებული და იმას არა, ვერ ხვდები რომელი რა აჯობებდა, მაგრამ ჯამში და მერწმუნეთ იგივე ხდება ზუსტად. ანუ იმის გამო, რომ ლოიალურობის მიხედვით გადაარჩევენ პოლიტიკური ჯგუფები, პოლიტიკური ხელმძღვანელობა და პოლიტიკური ინტერესიდან გამომდინარე აფინანსებენ, ხო, მაგალითად კულტურის სფეროს, შედეგი გვაქვს ეს, რომ სინამდვილეში ჩვენი კულტურა არ ვითარდება, სინამდვილეში კულტურის სფერო არის დასუსტებული, არ იღებს მონაწილეობას გადაწყვეტილების მიღების პროცესებში და საბოლოო ჯამში ზარალდება ქართული საზოგადოება და დაწყებამდე ვთქვი მასში ინტერვიუში, რომ ჩვენ შეიძლება ესე მკაფიოდ და აშკარად ეს ვერ ვიგზნოთ, მაგრამ როცა კულტურა თავის საქმეს არაკეთებს საზოგადოებაში და სახელმწიფოში, ხო, იქ საზოგადოება დაშლილია. იმიტომ რომ ნახეთ, მაგალითად თბილისში, იმიტომ რომ ზომით დიდია ეს ქალაქი და მათ შორის ბათუმშიც და დაუშვათ ქუთაისშიც, ასე თუ ისე კულტურული მრავალფეროვნება, ნუ არის. ცხადია თბილისში უფრო მეტია ზომის და ფინანსების და ბევრი მიზეზის გამო, მაგრამ რაღაც მაინც არის, მაგრამ როგორც კი ცოტა მოზრდილ ქალაქებს გაცდები, კულტურული ცხოვრება ესე აღარ ვითარდება რა და კულტურულ ცხოვრებაზე ხელი აღარ მიუწვდებათ რა უბრალო ჩვენს თანამოქალაქეებს და ეს აჩენს უარყოფის განცდას, ეს აჩენს გარიყულობის განცდას. მოწყვეტილი ხარ შენ ამ რაღაცა პროცესებს, იმაში არ ხარ ჩართული, მონაწილეობას არ იღებ, ეს გასუსტებს. გვინდოდა წესიერი ხალხები დაქვეყნებოდა. დიო ადრიან გადამედი, ასე ენაგარბობდებული დავდივარ და ეს ტოტები მოვიტანე აქ რა. ა არჩება ცოლმა კიდე აკდებ? ზეთური სვეტრი ხო ჩამოწოდა. ა უდება კულტურულ კასად განსახები, მაგრამ არ მაგა. ა ფოთელი ვარ, ფოთელი ვარ, მე. და მაგა ხო, ყველაფრის სადარაჯოზე ხომ შემდგა ხარ? ქვეყნის სადარაჯოზე შემდგა ხარ? ხო, ქართველობის სადარაჯოზეც ხომ მიდგები ასე? ხო, მერე კიდე იმის ნაფია, ჯანსაღი პროდუქტის სადარაჯოზეც გახარ, 21 საუკუნის სადარაჯოზეც გახარ, დიეტის სადარაჯოზეც გახარ, ესეც ვიხარ შენ? ცოტა დაგი შენ, ა? ჩემი ბრალია, რომ ფეხებზე კიდე აფოთელი არა ვა? არავინ დაბრალებს რამეს, თქვენ არაფერ შვაში არ ახამგენა. მაბრალები! ფრანგი დრამატურგის იასმინა რეზას ყველაფრის მჭამელი ღმერთის რეჟისორ პაატა ციკოლიას მიერ ადაპტირებული ტელესპექტაკლი ხრამუნა,
როგორც რეჟისორი ამბობს, სპექტაკლის სატელევიზიო ფორმატი საზოგადოების უფრო ფართო აუდიტორიაზე წვდომის შესაძლებლობას იძლევა. მე გადავწყვიტე, რომ ეს სპექტაკლი ვიდეო სპექტაკლად ვაქციო და შემდეგ უკვე ინტერნეტით გავავრცელო გლობალურად, რომ ჩვენი თანამემამულეები პირველ რიგში, ვინც არ არიან საქართველოში, რომ მათ კონდეთ საშუალება, რომ ხარისხიან კულტურულ პროდუქტს გაეცნონ, ქართულ კულტურულ პროდუქტს, იმიტომ რომ ვიცით, რომ ენატრებათ საქართველო და დიდი იმედი მაქვს, რომ გაამართლებს ეს კომერციული ინიციატივა ჩემი მხრიდან და დიდი იმედი მაქვს, რომ სხვებიც მომბაძავენ ჩემ სფეროში, იმიტომ რომ უკვე იარსებებს პლატფორმა, რომლითაც შეიძლება ასეთი ვიდეო სპექტაკლების გავრცელება ან სხვა ვიდეო ფორმატის დრამატული ნაწარმოებების და ნახოთ რა გამოვა და სანამ პრემიერა გვექნება, ხრა მონაქვია ამ სპექტაკლს და სანამ პრემიერა გვექნება, მანამ გადავწყვიტეთ, რომ აი ამ წინასაარჩევნო პერიოდში ხრამუნას საშუალებით ჩვენ ერთმანეთს შევხვდეთ, კარგი დრო გავატაროთ, ვისიამოვნოთ, რა კომედიაა და როცა ელემენტარული ნდობა გაგვიჩნდება ერთმანეთის მიმართ, იმიტომ რომ სიცილი ნდობას აჩენს, როცა სიცილს ვიზიარებთ, ხო აი მერე იქნებ შევძლოთ იმაზეც დავილაპარაკოთ, რომ ხელის გაწოდენაზე არის უკეთესი და ახალი საქართველო და რომ არ გავუშვათ ხელიდან ეს შანსი, თორემ შეიძლება ძალიან ბევრი წლით დავკარგოთ მერე ასეთ შესაძლებლობები, რომლებიც ახლა გვაქვს და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი გაამართლებს. თავის ოჯახის, საზოგადოების ქცევისა და ფსევდოინტელიგენტური ოჯახის პრიზმიდან დანახული სახელმწიფო სისტემის პროტოტიპი, რომელიც ცდილობს იმაზე მეტად მორალურად, ძლევამოსილად გამოიყურებოდეს, ვიდრე რეალურად არის და ამ ცდელობაში კარგავს იმ პოზიტივსაც, რაც ბუნებრივად შეიძლება ჰქონოდა. თავის ტრაგედიები, ტრაგიკომედია იყო ჩემთვის ეს, რაღაცნაირად მერჩენა რომ რაღაცა ცოტა გამონათებით დამთავრებული იყო სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ რაღაცა ფაქტის წინაშე დავდექით და აქ მორჩა. ხო არა, ასე ამბობს ნამდვილად. ხო, პერსონაჟების სტერეოტიპულები არიან, გულისხმობ იმას, რომ არის მაგალითად ერთი პერსონაჟი თამასიოსავა, რომელიც განასახიერებს აი დღეს საქართველოში ყველაზე ძლიერები ვინც არიან, ვისთვისაც კანონი არ არსებობს, ყველაფერზე შეუძლიათ წავიდნენ, მათთვის ზნეობა და მორალი სასაცილო დასაგდებია, მაგრამ სამაგეროდ ეგენი არიან ყველაზე ძლიერები, ყველაზე მეტად საქმეების კეთება მათ შეუძლიათ და აი ეს ქვეყანას აზანზარებენ და საქმეებს აგვარებენ, როგორც ელენე უბნება. არის კიდე მეორე მხარეა, ელენე სალაყაია, რომელსაც განასახიერებს. ესეთია. სადაც არის ძალიან. ანუ არ არის ლევამოსტრები. კი, ესეც არის. თუმცა აღმოჩნდა, რომ ძალიან სუსტი. ხო, ნუ დარწმუნებული ვარ, გელა ბარკალაიაც სუსტია, ნარდირო აჩუქა იმას, რა ქვია, ყვარაცხელიას. რაღაც თვალსაზრისით თუ ამას გულისხმობთ, რა თქმა უნდა, მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგება, ეგენი არიან ძლიერები, ანუ გადაწყვეტილებებს ეგენი იღებენ, ეგენი ერევიან და ეგენი მართავენ ქვეყანას და კანონები და ყველაფერი და ცხოვრება ჩვენი სინამდვილეში მათ ჭკუაზე არის მორგებული, ისე როგორც მათ სიამოვნებთ და მისი ცოლი ისიც ესეთი стереотипული პერსონაჟია, დამორჩილებული ქალის, რომელმაც თავის ოცნებებს და ყველაფერს თავი დაანება და სახლში ზის და მარტო სახლს და ბაღს უვლის და ალბათ მარტო ქალის არა, რომ კაცები შეიძლება რაღაც დამორჩილებს. Ну ხო, აი ამს, კი, ამ შემთხვევაში, აი ვინც მაგალითად რაღაცა ბედშერიგებულია და ანუ მიატოვა საკუთარი ოცნებები და აღარ არის თავისუფალი და აკეთებს იმას, რასაც გარემოება უბიძგებს. ახლა უფრო კონფორმისტები არიან ესენი, გულისხმება რა, იმიტომ რომ ამ ქალს ახლა ისეთი ქმარი ყავს, რომელიც ყველაფერს უზრუნველყოფს, ანუ შეძლებული ოჯახია, ამერიკულ სკოლაში დაყავთ ბავშვები და 8000 ლარად დაწნული ავეჯი უნდა თურმე ბაღში და ანუ ამ პირობაში რომ კონფორმისტი იყო, ადვილია, იმიტომ რომ არ გაწუხებს მატერიალური სიდუხჭირე, არ გაწუხებს რაღაცა ელემენტარული პრობლემები რაც ყველას. და იქ იმ ოჯახში დომინანტი ქალია ელენე სალაყაია, ხო, რომელიც აი ესეთი თანამედროვე საქართველოს პროგრესული ნაწილი რა, რომ ყველაფერი რო უნდათ, რომ აი იყოს უკეთესი და მორალისტი რომ არის, ყველას რომ მორალს უკითხავს და მაგრამ არც ის არის მთლად. კი, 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 ოღონდ გაე. კი, კი, გაერთიანებული თან. დავარცხდი ქართული ოჯახები, რომ ფარსია სინამდვილეში და გარდა რო ყურებთ, რომ ყველაფერი ასე არის.
ხო, ძალიან ბევრი არის ახლა ჩვენ საზოგადოებაში ადამიანები, რომლებიც ყველა დანარჩენს ასწავლიან ჭკუას, როგორ უნდა ვიცხოვროთ და ამ ელენე სალაყაიაში ახლა ყველა არის ერთად გაერთიანებული, ანუ თან 21 საუკუნისა და რაჯოზე, ანუ თან პროგრესულია, თანამედროვე ქალია, ვითომ თან თან ტაოკლარჯეთში დაყავს ბავშვები, ანუ თან ესეთი პატრიოტიც არის, ხო, თან პედაგოგია და კონფლიქტში შედის თამასთან, იმიტომ რომ ის წარმატებული ქართველის, ოღონ წარმატებული მოძალადის ის არის, ხო, სიმბოლო და ეს ქალი არის, ვინც აიგეთებს უპირისპირდება, ვისაც მათი წარმატება განსაკუთრებით ძალადობით წარმატება აღიზიანებს, ხო, და მარა თვითონაც არანაკლები მოძალადეა. მთელი იმის განმავლობაში ეტყობა. დიალოგის დეფიციტით შექმნილი ურთიერთგამზიდავი პოლუსები ტელესპექტაკლის ნახვით დისკუსიაში ნათლად ჩანს, რომ ორ ოჯახს შორის დაძაბულობის განმოხდვის მცდელობა შემოქმედებითი ხერხით ნაჩვენებია როგორც საზოგადოებისა და პოლიტიკურ წრეებში არსებული ანალოგი. ცოტა კულტურასაც რომ გავხდეთ, ახლა აქ უფრო თან დაკიდეთ, რომ რაღაცა ძალიან როლშია ეს გუნდები, ხო? და ეს როლები ისეა გაძლიერებული საზოგადოებაში, რომ აქ თუ ლაპარაკობენ ამის გამო. მაგრამ ეს არც არის დიალოგი, რომ თქვათ, ძალაუფლების მქონე ადამიანი ელაპარაკებოდეს თუნდაც ბუტაფორიულ სამოქალაქო სექტორს, როგორც ახლა ამ როლით აღწევული, ან ელაპარაკებოდეს ხალხს, ან ერთად იყოს ეს ჯგუფები და რაღაცა დიალოგი არსებობდეს, პირიქით როლები უფრო ძლიერდება. თქვი რომ რაღაცა შეიძლება იყოს ახალი პოლიტიკა, რომელშიც შეიძლება ეს სისტემა შეიცვალოს, ანუ მარტო კულტურასთან მარტო ხო არა, სისტემა გაქვს ისეთი, რომ ეს ხალხი ერთმანეთს, ეს ჯგუფები ერთმანეთს კიდევ უფრო ცდება, საერთოდ აღარ ელაპარაკებს. კულტურა არის მაგალითი, რა შეიძლება შეიცვალოს. მე მიმაჩნია, რომ ხელის გაწვდენაზე არის ასკეთო ცვლილებები. მე მიმაჩნია, რომ აი ახალი ღირებულებებზე დაფუძნებული საქართველო ხელის გაწვდენაზეა. ის ძველი საქართველო, რომელიც თამაზი ოსავებით იყო ცნობილი, ხო, ის უნდა დამთავრდეს. და უნდა დაიწყოს სულ ახალი, რომელიც ეს სტერეოტიპული პერსონაჟები მონაწილეობას აღარ მიიღებენ და ესენიც ამათაც არ უნდათ ერთ ოთახში ყოფნა და ერთმანეთთან ლაპარაკი, ხო, ამ ოთხ პერსონაჟს რამ შეყარა ესენი ერთად? ბავშვებმა შეყარეს ერთად და ამის იმედი მაქვს მეც, რომ მომავალი თაობის ინტერესიდან გამომდინარე, ჩვენი საზოგადოების სხვადასხვა ნაწილი, რომლებიც ერთმანეთთან დიალოგში არ შედიან, ახლა მაინც შევიდნენ ერთმანეთთან დიალოგში და მათი მომავალი თაობის სასიკეთოთ, ხო, შეეცადონ და რაღაცებზე შეთანხმდნენ, რაც აუცილებელია, რაც უპირობოდ მნიშვნელოვანია. კულტურის პოლიტიკა საქართველოში და ისევ კულტურის ხელმისაწვდომობა, ხელისუფლების მიერ სახელმწიფო ბიუჯეტით გაწეული ხარჯების ეფექტურობა საზოგადოებრივი სიკეთეების გადანაწილებაში. პრობლემა, რომელიც რეჟისორის თქმით, არაერთი ათწლეულია პრობლემად რჩება მაშინ, როდესაც პოლიტიკა ერევა კულტურაში, ხოლო თავად სრულ მოსაზრებას ავრცელებს იმაზე, რომ კულტურა არ უნდა იჭრებოდეს პოლიტიკაში. ცდილობთ, რომ შევქნათ დოკუმენტი, რომელიც იქნება სახელმძღვანელო დოკუმენტი ნებისმიერი მომავალი ხელისუფლებისთვის, რომ თუ უნდათ, რომ კულტურის პოლიტიკა გაატარონ, იხელმძღვანელონ ამ დოკუმენტით, იმიტომ რომ ეს დოკუმენტი დაწერილი იქნება კულტურის სფეროს პროფესიონალების მიერ და დაწერილი იქნება ჰუმანიستური სულისკვეთებით, რა, იმიტომ რომ აქამდე ხო სულ ედავებოდნენ კულტურის სფეროს, რომ მაგალითად სახელმწიფო ფულს ხარჯავთ და რაში ხარჯავთ, მარტო პირადი კეთილდღეობისთვის, რომ თითქოს ეს არ ხმარდება საზოგადოებას და თუ ხარჯავთ, რომ მაგალითად მხოლოდ რაღაცა პრივილეგირებული ჯგუფები ხარჯავენ, რომ არსებობენ კლანები, არსებობენ რაღაცა ელიტები და ასე შემდეგ. აი ეს არგუმენტი სინამდვილეში კულტურის სფეროს ბრალი არ არის, ამას რო აბრალებენ. სინამდვილეში ეს არის პოლიტიკური სპექტრის ბრალი, იმიტომ რომ აქამდე რამდენი ხელისუფლებაც კი ყოლია საქართველოს, ხო, თითოეული მათგანი თავის რჩეულ, მათთვის ლოიალურ, მათდამი ლოიალურ ჯგუფს გამოაცალკევებდა და ლოიალურებს თვითონ აქცევდნენ მერე ცნობილებად. გამოაცალკევებდა იმათ, ვინც ლოიალურობით გამოირჩევა, ანუ ჩვენიანები, სხვისიანები და შემდეგ უკვე სახელმწიფო დაფინანსება, როგორც წესი, ამ ჯგუფის ხელში გადიოდა ყოველთვის და ეს არის ელიტიზმის ზუსტად, ეს ქმნის კლანს. ეს რო ასე არ ყოფილიყო, ხო, არ გვეყოლებოდა და ვეღარ დავაბრალებდით ერთმანეთს, რომ აი თქვენ ელიტები ხართ და თქვენ კლანები ხართ, იმიტომ რომ სინამდვილეში ძალაუფლებით აღჭურვილი ჯგუფი, ანუ პოლიტიკური ჯგუფი, პოლიტიკური ინტერესი იღებს ამ გადაწყვეტილებებს და ის გამოაცალკევებს, რა, ის არ აფინანსებს მაგალითად ჰუმანიستური იდეებით, რომ მოდი დავაფინანსოთ ახლა ყველა, ვინც მაგალითად არ მივცემ ფულს მაგალითად იმას, ვინც სხვაზე უკეთ ააშენებს ხიდს, რა.
არამედ ჩემი ანს მივცემ და იმან ააშენოს ხიდი და ესეთმა მიდგომამ ხო 50 წლის განმავლობაში დააზარალა ყველაფერი, იმიტომ რომ ხიდი ცუდად ჩენდება, ათმაგიჭდება, ეს ფული ჯიბეში მიდის და ეს ყველაფერი იკარგება. კარგი იქნება, რომ ესეთი კომედიები ან მაღალი ხარისხის კულტურული პროდუქტი ბევრი იქნებოდეს საქართველოში, ვრცელდებოდეს და ჩვენ ყველას კონდეს დიდარი და საინტერესო კულტურული ცხოვრება და არავინ რჩებოდეს საქართველოში არსად. არც ერთ წერტილში საქართველოსი მრავალფეროვანი კულტურული ცხოვრების მიღმა. იმიტომ რომ კულტურული ცხოვრებიდან გათიშულობა არის მიზეზი, რომ ჩვენი საზოგადოება თავს ერთიან საზოგადოებად არ გრძნობს, რომ ამდენი რამე გვაქვს ჩვენ ერთმანეთისთვის დასამტკიცებელი, ასეთი რთული რომ არის ელემენტარულ სიკეთეებზე შეთანხმება, ნებისმიერი კულტურული პროცესი საზოგადოებას აერთიანებს. კულტურული პროცესის გაერთიანება იმას არნიშნავს, რომ ჩვენ ყველა ერთ ჭკუაზე ვიქნებით. უბრალოდ ერთ მაგიდასთან ვისხდებით, თორე განსხვავებული შეხედულებები კი გვექნება, მაგრამ თავარია რომ ვისხდებით ერთ მაგიდასთან, როგორც ერთი მთლიანი საზოგადოება და გვექნება მის საშუალება, რომ ერთმანეთს ველაპარაკოთ, ერთმანეთს გავუზიაროთ ჩვენი შეხედულებები, უფრო კარგად ჩამოყალიბდეთ საკუთარ შეხედულებებში, როცა სხვები გაგვაკრიტიკებენ და მოკლედ ვიღებდეთ მონაწილეობას საზოგადოებრივ და ასევე პოლიტიკურ ცხოვრებაში, იმიტომ რომ პირველი მიზეზი ჩვენი როგორც საზოგადოების სისუსტის და მეორე უკვე როგორც პოლიტიკური ერთეულების სისუსტის არის კულტურული ცხოვრებიდან გათიშულობა და სამწუხაროდ ეს არც აქამდე არასოდეს არ ყოფილა სახელმწიფო პრიორიტეტი და როცა საქართველოს არც იყო დამოუკიდებელი მithumetes машин და დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ კულტურის პოლიტიკა არ შეცვლილა საქართველოში იმ ფორმით, რომ თუ კი იხარჯება სახელმწიფო რესურსი კულტურაზე, ის აუცილებლად უნდა იხარჯებოდეს ისეთი ფორმით, რომ კეთდებოდეს საზოგადო და სახელმწიფო საქმე და ეს წდებოდეს ყველას და ეს არ იყოს ელიტარული ჯგუფების მაგალითად მხოლოდ პრივილეგია და ეს იყოს ყველასთვის ხელმისაწვდომი და ყველა ცხოვრობდეთ საინტერესო მდიდარი კულტურული ცხოვრებით. სატელევიზიო სპექტაკლის შემდეგ გამართული დისკუსია ნათლად აჩვენებს, რომ საზოგადოებაში არის ნიშა, რომლის ათვისებაც მნიშვნელოვანია სახელოვნებო სფეროსთვის, მოქალაქეთა საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებისთვის. თუმცა ხელისუფლების მიერ გაწეული ხარჯები კულტურულ შემეცნებითი მიმართულებით ამის საპირისპიროდ მიემართება. მე მოგესალმები ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის სახელით. ეს არის ორგანიზაცია, რომელსაც არ ვიცი რა ბედიელის უახლოს მომავალში. ისევ როგორც ალბათ ძალიან ბევრი ორგანიზაცია სამ ქვეყანაში. მაგრამ მე მაინც გონია, რომ ძალიან კარგი ბედიც გველის, იმიტომ რომ ვიდრე რაღაცა ქუთაის დავიჟინებდი, რომ მინდა ჩემს თანამოაზრეებთან და ზოგადად სამოქალაქო აქტივისტებთან და ჟურნალისტებთან შეხვედრა თავისუფალი მსჯელობისთვის, მანამდე ესეთი არაფორმალური გარეთ ჩატარებული დისკუსიები გქონდა ბევრი ბოლო ორი თვეა დავდივარ ძირითადად სოფლებში. და ვარ ძალიან მხნედ. იმიტომ რომ ადამიანები მესაუბრებიან ძალიან ნათელი მომავალთან დაკავშირებულ მოთხოვნებზე. ვინც მესაუბრებოდა, თქვათ, ყველაზე ისეთ სოფელში, რომელთან დაკავშირებითაც მე თვითონ მქონდა ძალიან სტერეოტიპული წარმოდგენა, რომ აი აქ ეხა დამხვდება აბსოლუტურად ისეთი ტიპის თქვათ, ჩინაარსები, რომელიც დამელაპარაკება, რომ აი მაგალითად რა ომი გვინდა და ხო არავის არ გვინდა ომი და რაღაც ზოგადი ფრაზებით დამიწყებდნენ საუბარს და არ იქნებოდა არც კონკრეტიკა, იქნებოდა უფრო პროპაგანდის გავლენები და იყო სუპირიქით. ყველა კვლევა პრინციპში რომელიც წარდებოდა აქამდეც ამ რეგიონებში და სხვათა შორის უახლესი კვლევები საზოგადოებრივ აზრს თუ კი სადმე არ ჩატარებულა იყო სწორედ ქუთაისი. გამორჩენილი არაცოღაც ყველაფრიდან. სხვები სადაც კი ჩატარდა, მაგალითად NDI-ის პარტნიორებმა ჩაატარეს ბევრ რეგიონში საზოგადოების კვლევები და ყველგან ძალიან კონკრეტულ საკითხებზე გააზრებულად ჩელობდა ადგილობრივი საზოგადოება, რა მაგალითად მე მინდა ფუნქციასთან დაკავშირებით გავიგო, ჩემს რეგიონთან დაკავშირებულ ფუნქცია. როგორ მიგვარებს, არ ვიცი, უპატრონო ძაღლებიდან დაწყებული, თქოთ, კომუნალური საკითხებით დამთავრებული საკითხები, ძალიან კონკრეტულ პროგრამებს ითხოვდნენ, რომელიც საერთოდ გამორიცხული ამ პოლიტიკური დღის წესრიგიდან, რასაც ჩვენ ვხედავთ. ამიტომ ჩვენ რაღაცაერთ გვინდა, რომ ამ არაფორმალური შეხვედრებით ცოტათი დავაბრუნოთ მნიშვნელოვანი საკითხები
და შემოუძახოთ ვიღაცებს, რომ იფიქრონ ამაზე, ესაუბრონ ამაზე ხალხს და რაღაც გადაწყვეტის გზები შემოგთავაზოთ. და ჩვენც რაღაცნაირად კიდევ ერთხელ გავიაზროთ მართლა როგორ წარმოგვიდგენია, რომ ამ მართლა რეფერენდუმის ფონზე ყველა ვიძახით, რომ რეფერენდუმია, თუ კი ვინმე არის, ყველა შეთანხმდა ამ ქვეყანაში, რომ ვატარებთ რეფერენდუმს 26 ოქტომბერს. მაგრამ არაფერი არ მთავრდება 26 ოქტომბერს და მეთქე ვკითხავ, ძალიან საინტერესო რაღაცა უნდა დაიწყოს. ალბათ ესეც უნდა იყოს, მაგრამ რა გვინდა დავიწყოთ ჩვენ ქუთაისისთვის, ამაზე გვინდა მსჯელობა. რა გვინდოდა აქამდეც დაწყებულიყო ამ ქალაქისთვის, ამაზე გვინდა მსჯელობა. ამიტომ რადგან გვაქვს ესეთ თავისუფალი მსჯელობა, თავის ესეთ თავისუფალი გარემოთი, ბევრი ახლა ვლადიმერული არ არის ის პურმალი, რომელიც დაგახვედრათ, მაგრამ ესე თავისუფლად მინდა რომ რომელიც მეტყვით, თქვათ, გადმოგაწოდებს და ამაზე მინდა რომ მსჯელოთ. მოგესალმებით, ნუ ჩემი სახელია ნუგზარი. ორი მნიშვნელოვანი ფუძემდებლური მოთხოვნილება აქვს კონკრეტულად, ალბათ ჩვენს მუნიციპალიტეტზე ვისაუბრებ, რადგან აქ ვცხოვრობ. ქალაქ ქუთაისზე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არის უნივერსალური, ყველა რეგიონალური, ასე რომ ვთქვათ, ქალაქისთვის და სოფლისთვის. პირველი, ეს არის რეალური თვითმმართველობა, იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს რეალური თვითმმართველობა, ჩვენ არ მონაწილეობთ არანაირ ადგილობრივი პოლიტიკის არც დაკვეთაში, არც შექმნაში და არც განხორციელებაში. და აი ეს არის მთავარი მოთხოვნა, რომ როდესაც ქალაქის მერს რაღაცას ეკითხები, ან თხოვ, ან მოუწოდებ, მიიღო პასუხი და როგორც წესი ვერაფერსაც ვერ იღებ, იმიტომ რომ შენც კარგად იცი, რომ გიპასუხოს, მაინც აზრი არ აქვს და რომც არ გიპასუხოს, იმასაც აზრი არ აქვს. იმიტომ რომ ესე იგი არის პირდაპირი, ასე რომ ვთქვათ, განყოფილება უკვე ადრე თუ ინიღებოდა ესე რომ ვთქვათ, ცენტრალური ხელისუფლების ჩარევა ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობაში. დღეს პრაქტიკულად უფრო ვარესი მისი ფორმა მიიღო, ანუ გახდა პარტიის გაგრძელება, ანუ ჩვეულებრივად პარტიული დეპარტამენტია და არა უკვე ცენტრალური ხელისუფლების რაღაცა ამბავი. ანუ ცენტრალური ხელისუფლება მაინც უფრო კომპლექსური ამბავია, ხო? რაღაც უფრო დაბალანსებული პოლიტიკა ვითომ უნდა წარმოვიდეს და ამ კონკრეტულ შემთხვევაში პირდაპირ საქმე გვაქვს, რომ პარტიულ გადაწყვე, ანუ პარტიაში წნება საკითხი და ის შემდეგ ვლინდება. ამიტომ აზრი არ აქვს ჩაერიო ამ ამბავში. მეორე საკითხი, ახლა მე უბრალოდ გავშალე ეს თემა, თუ არა რეალობაში ჩვენ გვაკლია ადგილობრივი თვითმმართველობა რეალური. მეორე საკითხი, ეს არის გვაკლია ფუნქცია. ანუ დეცენტრალიზაცია. ხო, ან გვაკლია ქალაქს როგორც ფუნქცია. იმიტომ რომ ბევრნაირი, ესე იგი, ნუ არ ვიცი, მე ცხოვრობ ქუთაისში შაშიაშვილიდან მოყოლებული. ჩემამდე აქ ბევრი სხვები იყვნენ და აქტიურად რასაც ვარ შაშიაშვილიდან მოყოლებული და ყოველ ჯერზე სულ იყო კამათი და დისკუსია, როგორი ფუნქცია უნდა იყოს ქუთაისი და ვერაზდროს ვერ იმუშავა იდეა საუნივერსიტეტო ქალაქმა, ვერაზდროს ვერ იმუშავა იდეა მალტიფუნქციურმა ქალაქმა, შორტაც ქონდა ეს რაც ვქვია მრავალფუნქციურობა, შვიდი მმართულება, სამედიცინო ტურიზმი, ეს იმანაც ვერ იმუშავა, იმიტომ რომ ჭიღვარია რომ მოვიდა გადააგდო ის სტრატეგია რომელიც დაწერა შორტა. და ვერი ერთადერთი რამაც იმუშავა, ეს იყო საპარლამენტო ქალაქის სტატუსი. აი რეალობაში რაც იმ 6 წლის განმავლობაში რაც იყო და თან იყო ნახევრად და ბოლო 3 წლის განმავლობაში ჩემოდნებზე და ეს უკვე ნიშნავდა რომ ვერანაირ ასე ვთქვათ რეალურ შედეგებს ვერ მისცემდა, აი იმ მცირე დოზითაც უკვე იმუშავა. იმუშავა პერსპექტივაზე, ანუ ხალხს გაუჩნდა რაღაცა სიამაყის შეგრძნება. ანუ ნუ მოგწეს ახლა ჩვენ ქუთაისელებს ეს სტატუსი რა, გვაქვს ეს მოთხოვნილება რომ კონდეს რაღაცა განსხოვებული, გვეკუთვნის ისტორიულადაც ახლა უნდა ვთქვა. და მეორე რომ გარკვეული მარტო იმაზე რომ აკეთებენ აქცენტირებას რომ აი ბინების დაქირავების გამო ხომ არ გინდათ რომ პარლამენტი იყოს ქუთაისში და რაც თავარია ეს ამან ამოძრავებდა რომ მისცემოდა რეალიზაცია რეგიონს. და ეს არ არის მარტო იმერეთი, ეს არის დასავლეთ საქართველო, იმიტომ რომ მიზიდულობის ცენტრია. ჩვენ ხედავთ რომ იქ სადაც არის პოლიტიკური ცენტრი, იმიტომ რომ მხოლოდ პოლიტიკაში იდება ფული და მხოლოდ პოლიტიკა არის ბიზნესი რეალური თვითყოფადი, აი იქ ჩდება მიზიდულობის ახლა რა ვთქვა ცენტრი და ის იქნებოდა მიზიდულობის ცენტრი არასამთავრობო ორგანიზაციების, მედიებისთვის და ბევრი სხვებისთვის, ასე რომ ვთქვა.
სამწუხაროდ ეს არ არის. ამიტომ ნომერ მეორე საკითხი, ეს არის ფუნქცია. ახლა მე შეიძლება მთელ ქუთაის არ წარმოვადგენდე და ჩემი ხედვა იყოს საპარლამენტო ქალაქის სტატუსის დაბრუნება, მაგრამ ზოგადად ქალაქს უნდა ქონდეს რაღაცა ფუნქცია, რაღაცით უნდა იყოს წარმოდგენი. ტურიზმი, ვიც თახაა ჩვენ, რომ ტურიზმი ეს არის ძალიან მოწყვლადი მიმართულება და ფუნქცია, რომელიც COVID-მა აჩვენა, რომ იმდენად მოწყვლადია, შეიძლება კატასტროფა განიცადო ერთშვენიერ დღეს და მით უმეტეს ამ კლიმატის ცვლილებების, პანდემიების, მზარდი კრიზისების დროს ამაზე მახვილის გაკეთება არის ძალიან არასწორი. ხო, ნუ ეგ ამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ფუნქცია სწორედ ამას გულისხმობს, რომ ქონოდა მაგალითად საპარლამენტო სტატუსის ფუნქცია გახანგრძლივდებოდა თუნდაც სხვა დანარჩენი სფეროები. მეოთხეზე ვართ უკვე მოსახლეობით. თუ აქ არ მაგონდება ადგილობრივი, ანუ ესეთი პირობები ცხოვრება, ახლა მე არ ამგონია რომ ეს საკითხი მიმართული არის უცხოურ ტურიზმზე, იმიტომ რომ არ მაგდება აქ მოსახლეობა უპერსპექტივობის განცდის ეს ერთი. ახლა მე მრავალი წელია მიგრაციაში ვიმუშავე და ეს თემები თავისთავად ხადია ჩემთვის ნაცნობია. მეორე, იმიტომ რომ მზარდი არის შიდა მიგრაცია, იმიტომ რომ ხარისხის სწავლის უნივერსიტეტებში, ახლა ყველაზე მსხვილი უნივერსიტეტი არის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ძირითადად მისი სტუდენტობა ეს არ არის ქუთაისელები. ერთადერთი ოდნავ რითაც შეჩერდა ქუთაისელი სტუდენტი, ეს არის ქიუ. აი ერთადერთი რითაც შეჩერდა, მაგრამ ძალიან მცირე რაოდენობით. მაგრამ ნუ ესეც არის დინამიკა. ძირითადად ქუთაისელი სტუდენტები მიდიან დასავლეთში ან თბილისში. ამიტომ მზარდია მიგრაცია. იგივე მზარდია მიგრაცია სოფლებიდან, რაიონებიდან ქუთაისში მოდის, მაგრამ იმ მთელი ამბავი ის არის, რომ სწავლა მაღალი დონის არ არის. ეს უნდა ითქვას, არ არის მაგალითად. ბარიერი დაბალია. ბარიერი დაბალია და თავისთავად ცხადია, ეს ვერაჩერებს სტუდენტს. მეორე ვერაჩერებს დასაქმების პერსპექტივა, ანუ რაზე და სწავლობს იმ მიმართულებით ვერ დასაქმდება. ვერ დასაქმდება აქ, იმიტომ რომ არ არის ეს მოთხოვნადი სფეროები. გავაგრძელებ ამ თემას, ესე მოხდა, რომ ამ მაგიდასთან ერთი მოძრაობის ადამიანები ვართ. რამდენიმე რამე გვაერთიანებს მართალია, მაგრამ ამ შემთხვევაში მოძრაობა დატოვე პარლამენტი ქუთაისში. ჩვენ ხოთაშვილს ყოველთვის უსვამთ კითხვას აქ ჩამოსულ პოლიტიკოსებს, არა აქვს მნიშვნელობა ისინი ოპოზიციას წარმოადგენენ თუ ხელისუფლებას პარლამენტთან დაკავშირებით. და ამასთან ერთად კიდევ ეკითხებით, რომ რა ხედვა აქვს საერთოდ პოლიტიკოსებს ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებით. ეხა ფაქტია, რომ ქვეყანაში მხოლოდ ორი ქალაქი ვითარდება. ეს არის თბილისი, ეს არის ბათუმი. რას უშვებიან დანარჩენ ქალაქებს? მქონდა ამასთანაც ამაზე საუბარი პოლიტიკოსებთან, როდესაც არ გამოგვყვენ ამაზე, რომ ანუ უნდა დაბრუნდეს ქუთაისში პარლამენტი. გითხრა რომ როგორც პოლიტიკოსები, ნუ თუ არ ფიქრობთ იმაზე, რომ თქვენ ადრე თუ გვიან ამ ქვეყნის განვითარებისთვის აუცილებლად დაჭირდებათ ქვეყნის დეკონცენტრაციით სის გზით სვა. რაც იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები იყოს განანაწილებული ქვეყნის სხვადასხვა ქალაქებში. ჩვენ ორგანიზაციის ერთ-ერთ წარმომადგენელს მაგათ ირაკლი ყოველთვის ამბობს, აი რატო უნდა იყოს მაგალითად სოფლის მეურნეობის სამინისტრო თბილისში და რატომ არ შეიძლება იყოს ღვინის ქვეყანაში სოფლის მეურნეობის სამინისტრო თელავში? შორს არის თბილისისგან თუ რა პრობლემაა? დაუშვა თუ ჩამოდის ვინმე საზღვარგარეთიდან აუცილებლად უნდა მივიყვანოთ, აი რა პრობლემაა, ხო? იქნება სხვა მიზნობის ძალა, თელავსაც სხვა დატვირთვა ექნება. ჩვენ ფიქრობთ, რომ ქუთაისში პარლამენტი ეს იყო იმ ხელა თამასა აწეული, რომ ამის შემდეგ ვინც რას არ თავაზობს ამ ქალაქს, უბრალოდ ის ვერ ხორციელდება. ამ ხელისუფლება მოამრავი რაღაცა ჩამოთვალა, არ დავიწყებ ახლა ამის ჩამოთვლას, სულ ბოლო იყო კიდევ ეს ტექნოლოგიური ჰაბი. ვერც ერთი თავისივე დაანონსებული პროექტი ქუთაისში ვერ განხორციელდა. გახსოვთ ავტომობილების? ეხა ყველაფერს მივესალმებით. ყველაფერს მივესალმებით. ძალიან გვიხაროდა და გვიხარია, რომ ქუთაისში არის საერთაშორისო უნივერსიტეტი. ოღონდ ის იმ სტუდენტებს ქუთაისში, აი საერთოდ ნანახი არა აქვს თვალით.
არავინ არ აღმოჩნდა ისეთი მენეჯერი, რომ უბრალოდ მოაწყოს ამ ახალგაზრდების ექსკურსია მაინც ქუთაისში. ზედმეტია საუბარი იმაზე, რომ რაღაც საერთოდ უნივერსიტეტი ხო ტრადიცია, ამას ჭირდება წლები და ალბათ როდისმე არ შეიძლება საპარლამენტო ქალაქში უნივერსიტეტი იყოს, საინტერესო 1 2 და ბევრი, არ ვიცი ხა სტრას. მე მესმის, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ქუთაისში უნდა დაბრუნდეს პარლამენტი, ამის ძალიან რამდენ არგუმენტსაც მოვიყვანთ იმისთვის, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ ქუთაისისთვის, არამედ საქართველოსთვის. ჩვენ ბევრი კლიპი გვაქვს ამასთან დაკავშირებით გაკეთებული, ახლა გავიხსენე ამას წინათ, იქ ვამბობდით, რომ ეს პირველ რიგში არის გზავნილი აფხაზეთისთვის და სამხრეთ ოსეთისთვის, იმისთვის, რომ მას ვეუბნებით, რომ ჩვენ არ გვიშინია ძალაუფლების გადანაწილების გზიცვა, ხო, ეს ძალიან სერიოზული მესეჯია მე მგონი. მეორე ის, რომ არსად არ წასულა ის საშიშროება, რომელიც იყო 2008 წელს, დღესაც რამდენიმე კილომეტრში გორთან დგას რუსის ჯარი და ეს შუაში გაყოფა ქვეყნის ყოველთვის შესაძლებელია. ხა უკრაინა მე მგონი ამისი ძალიან სერიოზული დასტურია და ის, რომ ხელისუფლების ერთ-ერთი შტო იქნება ქვეყნის მეორე ნაწილში, ამაში ცუდი არაფერი არის, სტრატეგიულადაც გამართლებულია და ბოლოს ის, რაც თქვან უგზარიმ, რომ ქუთაისის განვითარებისთვის, დასავლეთ საქართველოს განვითარებისთვის ეს მიზიდულობის ძალა მე ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი და ყოველს მიმართ დიდი პატივისცემის მიუხედავად, ქუთაისი ქალაქია ეს ოდიოზური სლოგანი, სარეკლამო არის, მე მგონი, ნუ აი ხა მინიმუმ გამრიაძე უნდა ყავდეს, კონდეს წაკითხული, რომ მიხვდე რასთანა გვაქვს საქმე, ხო? აი, მაგრამ ქუთაისი ერთი ისეთ ключевое слово აქვს ქართულად, როგორ არის? ა ხო, საკვანძო სიტყვა. საპარლამენტო, აი, ქუთაისი საპარლამენტო ქალაქია. ეს იქნებოდა ნამდვილად შეიძლება ეგრე არ ქონდა სერიოზული სლოგანი, მე ასე მგონია, მიზიდულობის ძალა, არა მხოლოდ შიდა ტურიზმისთვის, ძალიან დიდი მიზიდულობის ძალა უცხოური ტურიზმისთვისაც. ნათი, რაღაცას დავამატე. რასაც ებრძვიან ისე ვანდებათ. მეგობრებო, ჩვენ დათოს ბანდობა, მაგრამ ჩატარათ რო ქონდა შესაძლებელი. ერთ რაღაცას დავამატე. უბრალოდ ლაპარაკობენ, ეხა ჩვენი ოპონენტები, რაც პარლამენტზე რაღაცნაირად იყო აქ საუბარი, გავაგზელებდი უბრალოდ ამბობენ ესეთ რაღაცას, რომ ასეთი პრეცედენტი არ არსებობს. კაცო, პრეცედენტებს ხო ადამიანები ქმნიან, ახლა რაღაცეებს, რაღაცა ისეთი ყوار არსებობს, ესე დაადგინდა ეს ასე და всё, აღარ შეიძლება შევცვა. საქართველოს ისტორიაში წარსებობს. ხო, მაგრამ ესენი ასე ამბობენ, ახლა ხო შეიძლება შენ ნებისმიერ შემთხვევაში რაღაც ახალი შემოიტანო, თუ კი ეს ქვეყანას ჭირდება და რაღაცას გადარჩენისთვის არის საჭირო. და რაც შეეხება ხა ტურიზმს, ზამბებს გველაპარაკებიან, რომ ქუთაისი უნდა გახდეს ტურიზმის ჰაბი. აბსოლუტურად არაფერი არ კეთდება ამისთვის გარდა ამ სიტყვებისა, რომ უნდა გახდეს ჰაბი. ქალაქს, რომელსაც ტერიტორია აქვს, ისეთი მდებარეობა აქვს, რომლის ყველანაირი შანსი აქვს მართლაც გახდეს ტურისტული ჰაბი, აბსოლუტურად არაფერი არ კეთდება. არანაირი ინფრასტრუქტურა, ეს ავტობუსი ახლა დანიშნეს და ისიც არ არის Google Maps-ზე გონი დატანილი და ზოგადად მასში Google-ში ტურისტებმა არ ციციან თუ ავტობუსი დადის, ხო? აეროპორტში დადის კიდე. ხო, კი, დადი. ეს ელემენტარული რაღაცა, მაგრამ დაინიშნა და არც არის ნორმალურად რომ გაიგეს. არა, კარგია თუ დაინიშნა, უბრალოდ. კი. დღეში 4-ჯერ. რა ტიპის ინფრასტრუქტურა გვაქვს ისიც თუ ფუჭდება. და არაფერი ახალი აღმოჩნდა აქ. აი, ის თეთრი ხიდის მიმდებარე ტერიტორია რო არ იყოს რეაბილიტირებული უბანი. ესე იგი, ტურიზმის მიზიდულობის რაღაცა ცენტრი, რაღაც ხო გინდა ადგილები, ლოკაციები. ქალაქს სხვა არ გააჩნია, მიუხედავად იმისა, რომ უამრავი ადგილია, რომელიც იმაზე შეიძლება უკეთესი იყოს, იგივე კათოლიკური უბანი, იგივე ებრაელთა დასახლება, იგივე ამ ყბადაღებული მე-19 საუკუნის განაშენიანება ჯაჭვთა და წითელ ხიდებს შორის, ნუ უამრავი ადგილია, მაგრამ ყოველი არჩევნების დროს გვესმის ერთი და იგივე. ეხლა ველოდები, რომ აუცილებლად ჩამოვლენ და იმ რიონის პირას სახლებზე კიდე აუცილებლად დაგვპირდებიან. ისე ეს ყოველ წელიწადს, ყოველ არჩევნებზე გვპირდებიან. მოგესალმებით კიდე ერთხელ და მადლობა, რომ ამ თემაზე საუბრის საშუალება მომეცა. ანუ მე ძალიან გაკვირვებული ვარ, გაოცებული ვარ, როგორ ახერხებს ეს ხელისუფლება იმას, რომ მაღალი ტურისტული სეზონის დროს, როდესაც უკვე პიკი არის ქალაქში ტურისტების შემოდინების,
რანაირად ახერხებს ამას, რომ ზუსტად ამ პერიოდში აკეთებს გადათხრის აბსოლუტურად ყველა ქუჩას, ცენტრალურ ქუჩებზე აქ საუბარი, რომლებზეც უნდა გაიაროს ტურიზმა და მივიდეს ღირსშესანიშნაობებთან, ხო? აი ხა მაგალითად გადათხრილია ფალია ბროსეს ქუჩა, ხო? შემდეგ იქეთ ჯაჭვის ხიდი გადათხრილია, აქეთ კოსტავას ქუჩა გადათხრილია, წინა წელს იყო ბჟოლები გადათხრილი, იმის წინა წელს თბილისის ქუჩა, იმის წინა წელს ასათიანის ქუჩა. ანუ ნახეთ 2012 წლიდან რამდენი წელია გასული, აი წლების განმავლობაში ტურისტს უწევს ჩამოსვლა გადათხრილ გაუბედურებულ ქალაქში. რომ იდეს რას წერს? წერს იმას, რომ აი ქუთაისი არის აბსოლუტურად გაუმართავი, მოუწესრიგებელი, ქუჩებში შეუძლებელია გადაადგილება. თავისთავად ეს აისახება ქუჩებში ჩამოსულ ტურისტზე, ხო? არავის არ გაუჩდება სურვილი იმისი, ჩამოვიდეს ასეთ ქალაქში. როდესაც შესაძლებელია და ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს იმისი, რომ ქუთაისში ერთი დღით კი არა, ჩამოვიდეს ადამიანი 3 დღით, 4 დღით, 1 კვირით და აქ გაატაროს ძალიან დიდი დრო და დახარჯოს ფული. ეხა ქუთაისის ტურიზმი ამ წუთში რაც არის, ეს არის ბათუმი და ეს არის მესტია. რასაც უყურებ ეხა, რომ ძალიან აქტიური შეხება მაქვს ტურისტთან და თუ ვინმე შემოდის ჩვენს ქალაქში, მოდის ბათუმიდან, მიდის მესტიაში, მოდის მესტიიდან, მიდის ბათუმში, ან მიდის კახეთში, ან მიდის ყაზბეგში, ხო? ეს ტოპ 3 მიმართულება, მესტია, ყაზბეგი და ბათუმი ამუშავებს ქუთაისის ტურისტს. ანუ რო ესენი არა, ქუთაისი დამოუკიდებლად ტურიზმი წარმოუდგენელია, ბაღი დაგიკეტეს. და აი რანაირად ხდება ეს, აი ესე ბულვარი არის, კაცმა არის ის როდის იქნება, ხო? რო რა იქნება კიდე ეგეც არ ვიცით, ხო? რა დარჩება არ ვიცით და აი პლუს კიდე ამას ემატება ის, რომ კიდე ერთი საჭირბო როტო საკითხი რაც არის, რომ ქუთაისის პოპულარიზაცია არ ხდება იმ ქალაქებში, სადაც ჩვენ გვაქვს აეროპორტიდან პირდაპირი რეისები. ანუ აბსოლუტურად კონტექსტიდან ამოგლეჯილ ქვეყნებში მიდის ქუთაისის პოპულარიზაცია, სადაც არავის არ აინტერესებს ქუთაისი. პირიქით უფრო მეტი მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ იმ ქვეყნებთან და იმ ქალაქებთან, სადაც გვაქვს აგერა ღვთის მადლით ბოძებული აეროპორტი, უნიკალური შესაძლებლობა ჩვენი ქალაქისთვის, რომ აი ესეც კიდე რო არ ქონდეს, მე არ ვიცი, აი მე მართლა ძალიან საჭირო როტოთ იქნებოდა ჩვენი ქალაქის საქმე. ხო და ის ფუნქცია დაკარგული, მეც ტურიზმის სფეროში ვარ და ვეთანხმები სრულიად დიას, ფუნქცია დაკარგულია, ეს ქალაქი არ ჩერდება ტურისტი აგერ დღეს და მეტი. ანუ ხო შეიძლება ამ ფესტივალის ქალაქად ვაქციოთ ან რაღაცა, ეს არის გელათი დაგვიკეტეს, ბულვარი დიას თქმის არ იყოს დაგვიკეტეს, ანუ რაღაც ხო შეიძლება რომ შეიქმნას. მაგათთანაც ადგილობრივ ხელისუფლებასთანაც ხო ამ თემაზე საუბარი, მაგრამ აზრი არ აქვს. ხო ანუ რისთვის უნდა გაჩერდნენ, არ ვიცი. ხო და რაღაცა ხო უნდა იყოს, რაც ფუნქციას მოგვცემს. ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს მეორე ქალაქი ვართ და ამ ხალხის ძველის ქალაქი ვართ და რა ვიცი, ან ძალიან ცუდისკენ, კარგისკენ არ მივდივართ, როგორც ხო უნდა ყველაფერი უკან მიდის. ხო უნდა ფიქრობდე იმაზე, რომ აი მოდის აგვისტო, აგვისტო არის ძალიან მაღალი ტურისტული სეზონი და შევხვდი ამ თვეს მომზადებული, ხო? გამოაცხადე მანამდე ტენდერი, მანამდე გააკეთე თანხა, გადაისროლე იქეთ საიტანაც, ვინც აკეთებს ხო ამას და რაღაცა გული გულთან უნდა მიიტანო, უნდა გტკიოდეს ეს ქალაქი. კარგი, თეატრის წინ რას გავს, ნუ დაიწერა გუშინ მაშინ რო კიბეები საშინელი მდგომარეობაში. ათეული წლების განმავლობაში რო იყო ეს ლამაზი ბუჩქები, იმას ასერჩოდნენ, რატო მოსპეს, რატო ამოძიყვეს, რა უნდოდეთ. ხო, აი სამაგიეროდ ხა ის არ ხო, არ ვიცი, აი არ ვიცი, მე ძალიან მткиვა ეს ყველაფერი და აი რატო მიიყვეს, რატო არიან ასეთები, რო თავიანთი ქალაქის წარმატება არ უნდათ. არ უნდათ რომ ეს ქალაქი რაღაცა მცხვანაირად პოზიციონირებდეს, როდესაც ამხელა ისტორია აქვს, ამხელა შესაძლებლობები აქვს, ხო? ყოველთვის აკეთებენ ესეთ თვითონ შედარებას, რომ საქართველოს იმარი უკრაინაზე და მოლდოვაზე რაღაცა ნაწილი იმ რეიტინგებითაც, რომელსაც თვითონ იცვლიან. საქართველო უკან არის რეგიონული განვითარებით.
იმ კულავებითაც, რომელსაც თვითონ ოცნება იშველიებს როგორც წყაროს, რომ აი ამ წყაროს მიხედვით მე რაღაცით უკეთესი ვარ მოლდოვას და უკრა. თუ კი სადმე არის მათი თქვათ მათთვის ავტორიტეტული კულავებით, თუ კი სადმე გვაქვს ჩავარდნა, არის სწორედ რეგიონული განვითარება. მაგრამ ეხლა რასაც მართლა რომ გადავხედოთ, რა ხდება სხვა ქალაქებში და რეგიონებში, მთლად ესეთი არაფრის არაფერი რომ არ გაკეთებულა და პირიქით უარესობს სურათი გაქვს. არის მაინც ქუთაისი, სადაც რომ ასევე რაღაცა არჩევნების წინ არაკავს მერი. ანუ უცებ წავიდა სადღაც გაქრა. მოულოდნელად, ხო? არც დაგვემშვიდობა. აი თქვენც რომ გინდოდათ და ესე თქვენსკენ გამომწევე ხლა მაგიტასაც რომ თქვენ შეძლოთ საუბარი. რისკმაც მინდოდა და რა გულისკევილიც ამაქვს, რა თქმა უნდა, ბევრი ვისაუბრეთ აქ და კიდე ალბათ ბევრჯერ ვიტყვით, მაგრამ ყველაზე დიდი ტკივილი ალბათ არის მიგრაცია, ახალგაზრდების დეფიციტი იქნება მალე ქალაქში. რა თქმა უნდა, გვინდა რომ ადმინისტრაციული ცენტრი იყოს, საპარლამენტო ქალაქი იყოს, რაღაცა ისეთი ხიბლი კონდეს, რითაც პირიქით ხალხი მოისურვებს, ადამიანები იტყვიან რომ ჩავალ და ნახავთ ამ ქალაქს რა ხდება, მაგრამ ითქვა რომ ქუჩები არის საშინაო მდგომარეობაში და მოძრაობა და გადაადგილება საშინელება, თუ რამე ისტორიული ძეგლი ქონდა ყველაფერს, არ ვიცი ასე მიზან მიმართულად რატო უნდა გააფუჭო რაღაცები. ამ ტერიტორიულ უზავს თავის ქვეყანას მასეთ რაღაცებს, რასაც ესენი აკეთებენ და ძალიან გულდაწყვეტილები ვართ მოსახლეობა. შველებს მართლა რა პასუხი უნდა გავცეთ? სად იყავით? სად გეძინათ? არ გვეტყვიან? გვეტყვიან, აბა, არ გვეტყვიან და რავი, დროზე თუ არ შევხიზლდით და ხმა თუ არ მოიღეთ, დავრჩებით ალბათ რაღაცა წაშლილი ისტორიის ფონზე და ჩვენს წავიშლებით ისე, რომ მოსაგონარიც რო არაფერი გვექნება და დიდი გულის ტკივილია, რაც ამ ქალაქს ემართება. ისეთი ნაცრისფერი შენობებით, როგორც თბილისია, ეს სიმწვანი ალბათ მალე დაიკარგება. ისეთ უბანში მე საბჭხეზე ვცხოვრობ, სადაც მაღალსართულიანი სახლი მარტო ერთი იყო კომუნისტების დროს. ეხლა გავიხვიძებ, გათხრილია, გამოვიხვიძებ, გათხრილია შიგა ქუჩებში. ისეთი პატარა თბილისის ქუჩა ხო სულ დაამახინჯეს? თბილისის ქუჩა დაამახინჯეს რაღაცა, არ მინდა ცუდ რაღაცა შევამა, კუბო ააშენეს დიდი ბეტონის ქუჩა. აი დილიდან ხედავდი სამ ეკლესიას, ახლა ერთსაც ვერ ხედავ. სხვათა შორის არის ერთ-ერთი, აი უკი ბოლო შეხვედრა მქონდა ზემო აჭარაში, მადლობა რომ ისაკითხე. ბოლო შეხვედრა მეგობრებო მქონდა ზემო აჭარაში, გოდერძის მხარეს, აი რაღაცა ზემო აჭარის სოფლებში, ხულოს მუნიციპალიტეტში. ხულოს მუნიციპალიტეტში ხალხი გესაუბრება განაშენიანების პრობლემატიკაზე, რომ ადამიანებს არ ეკითხებიან ზონალურ დაყოფას, არ ეკითხებიან რამ ხელამ შენო, საერთოდ უნდა თუ არა მის გარემოში ჩაერიო. აქაც ამ პრობლემას ახლა თქვა რასაც ახავ თუ აწყობდი. რომ დავინახეთ, ჩვენ ხო დავინახეთ მაშინ როცა უკვე აშენდა რაღაცა იქ ამ თბილისის ქუჩაში. მართლა ერთადერთი ქუჩა იყო ესეთი, რომ ყველგან რაღაცა ეს ავთენტური საინტერესო სახლები რა და საერთოდ ახლა თბილისის ქუჩა დაწერილიც ამაქვს, რომ ქუთაისში რომ ყველაზე ისეთი პრესტიჟული ქუჩას რომ თბილისის ქვია რაღაცა, ის ცუდად გავხდი. აი არავინ ხმას არიღებს. არ საერთოდ ადამიანები, ჩვენ ქალაქში ყოველთვის იყო ეს პრობლემა. ყოველთვის, მაგრამ ახლა საერთოდ არ აინტერესებს არავის. ისე გაპონოვის ქუჩაზე აშენებენ სახლს უზარმაზარს იმის გვერდით. მე მგონი ქუჩა ყვირო და მარტო იქ ამეთი არავინ. სინაგოგის გვერდით. საოცარ აი ამ სააპელაციო სასამართლოს არაჩვეულებრივ შენობას მთლიანად კეტავს. ნუ აი გული გიკვდება საერთოდ. არც სტრატეგიული გეგმა არსებობს ამ ქალაქისთვის, თუნდაც განაშენიანების მხრივ. საერთოდ მართალი თქვა ნუგზარიმ, სანამ არ იქნება მართლა არჩეული მერი, რომელიც ვიმეზე კი არ იქნება დამოკიდებული, ზუსტად იცის, რომ იცა ხალხმა ხმა და ზუსტად იცის, რომ ეს ხალხი არის მისი კედელი და
იცის, რომ მას ეკდნობა და რაც არ უნდა თქვას გააკეთოს, მას აქვს დასაკვირი, მანამდე არაფერი არ იქნება. ხო, მის ხალხს. სანამ დანიშნულები არ იქნება. ერთ შეხედა კაცი ხმას ვერ იღებდა. ირიქით, იმათ ყარეზე ის. ჭიღვარიამ ვიცოდით, რომ უნდა და პარლამენტი. მომხრე იყო და ვერ ამბობდა, რომ მომხრე იყო. კი, ვიძახით რომ რაღაცა ეს ინსტრუმენტები ვიდრე გვაქვს, უნდა გამოვიყენოთ, ჯერ კიდევ შემორჩენილი. მე ვიტყოდი დრონის კადრები რა ღეში არის მიტოებული სასაფლაოა ბაღის ბულვარ, აი ძველი ბულვარი. თავარი პრობლემა. აი მე კატასტროფა. მიეცეთ რა აკითხა. მთავარი პრობლემა, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ქუთაისში უკვე ძალიან ბევრმა შემაახლობელმა და მეგობარმა გააჟღერა ეს ინფორმაცია, მაგრამ მთავარ პრობლემას მაინც ხედავ საზოგადოებაში და რატომ? ძალიან პასიურია ქუთაისის მოქალაქეები. ყველას უნდა საქმე გაკეთდეს სხვისით, არავის არ უნდა თავის პრობლემაზე ხმამაღლა ისაუბროს, არავის არ უნდა ქუთაისის ქალაქ, საკუთარი ქალაქის პრობლემაზე ისაუბროს. აი ეს არის, აი ყოველთვის ერთი და იგივე სახეები ვართ ყველგან და ერთი და იგივე ადამიანები აშღერებს ამა თუ იმ პრობლემას. ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა და დანარჩენ პრობლემებზე უკვე აქ ისაუბრა ყველამ და არ განმეორდები და გინდოდა რაღაც დამატება. მე ისევ დავამატებ ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, იმიტომ რომ აი აქვე ვცხოვრობ, ანუ ტურისტები სადაც მოძრაობენ ძირითადად აი ეს ქალაქის ცენტრალურ ადგილში და აი მართლა წარმოუდგენელია იქ ფეხით, ანუ ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი ყველა ქალაქისთვის მნიშვნელოვანია. აი ველოსიპედით მაგალითად ქალაქში ვერ გაივლი საერთოდ. ჩემი შვილის ველოსიპედი დაჟანგდა, რო ვერ ვიყენებდი და მე რა ვიცი, გავყიდე, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა. ქუთაისში ველოსიპედი ციარულს ამ ანუ ტურისტული ადგილები სადაც არის. კიდე იმას ვეტყვი, რომ აი სტადიონები, მე ძალიან მაწუხებს მაგალითად, რომ აი ქუთაისში ერთი სტადიონი არ არსებობს, სადაც იქნება ისეთი ნორმალური გარემო, სადაც ბავშვი ან ახალგაზრდა და არ დაზიანდება. აი ყველგან არის აი საშინელი სიტუაცია, საფიჩხიდან რო დაიწყო, ახლა ნუგზარ მეხუთე სკოლის სტადიონი თუ გაქვს ნანახი, აი როგორ შეიძლება საჯარო სკოლის სტადიონია იყოს ისეთი და არავინ აი სკოლიდან არავინ არ ადვოკატირებდეს. ანუ ელემენტარული დირექტორის მოვალეობა რა არის, რომ ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით ქონდეს ისეთი გამართული ანუ შიგნით სტადიონი იქნება თუ საკლასო ოთახი იქნება თუ სკოლის ტერიტორია, რომ ბავშვი იყოს დაცული უსაფრთხო და სტადიონზე თამაშის დროს რაღაცა არ დაიზიანოს. აი საფიჩხიაზე ხო ამ ტერიტორიაზე, ამ ტერიტორიაზე მცხოვრები ბავშვები, აი ვერსად ვერ წავლენ, იმიტომ რომ უნივერსიტეტის ეზოა და მერე იკეტება, დინამო არის და დინამოს დიდი სტადიონი ტაბიძის ქუჩაზე ვიღაცამ შეისყიდა და ისიც ჩაკეტილია და საშინელ მდგომარეობაშია. დარჩა ერთი პირველი სკოლის სტადიონი და ისიც ინფრასტრუქტურა უკვე ძალიან მოშლილია და იმასაც კეტავენ, მერე სკოლის ტერიტორია როა იკეტება და საერთოდ აი ეს ქალ ამ ქალაქში საერთოდ არავინ არ ფიქრობს იმაზე, რომ აი ბავშვებისთვის შექმნას რაღაცა ისეთი გარემო, სადაც ფეხბურთი თამაშებენ, კალათბურთი თამაშებენ და ბავშვებისთვის იქნება ისეთი პრიორიტეტი ჯანსაღი ცხოვრების წესით, ესე რომ თქვა დაკავება, იმიტომ რომ აი საერთოდ აი რო გაივლი გარშემო ე ვერაფერს ვერ ნახავ დაცულ და უსაფრთხო ტერიტორიას. Ну, აღარ ვამბობ, ეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები რა დღეშია, რეები არის მიჩხაპნილი და საერთოდ არქიტექტურული სამსახური თუ გყავს, იმიტომ რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს ეხა თუ ამ ქალაქის ტერიტორიაზე რაც არის შევხედოთ, ისეთი საშინელი წარწერებია, აბრები, აი ჩვეულებრივ კერძო ბიზნესმენს შეუძლია რომ რაღაცა მიატყებოს და მიაჩხაპნოს ისე, რომ მე მგონი არც არავინ არ აჯარიმებს, არც ან ნებართვას ესე როგორ გასცემენ და საერთოდ ქალაქის იერსახეზე არ ფიქრობენ, უბრალოდ წარმოუდგენელია. მე რო დავდივარ ქალაქში და ჩემი შვილი დამყვება, მეუბნება, ანუ მეკითხება, რომ ეს ტურისტები რო დადიან, აი რა მოსწონთ ამ ქალაქში? მე მართლა მიჩდება შეკითხვა, რა მოსწონთ ქალაქში? აი სადაც არის ბინძური ნაგვის ურნები, აი წარმოუდგენლად ბინძური ნაგვის ურნები და აი ქვაფენილები ისე დღეში, რომ მართლა ესე უნდა იარო, რომ წვიმის დროს ხო განსაკუთრებით, ანუ არ ვიცი და მერია არის კიდევ ქალაქის ტერიტორიაზე, მუნიციპალიტეტის მერია და ნუ თუ ამ მერიის თანამშრომლები არ გამოდიან ამ ტერიტორიაზე და არ ხედავენ, ან ვინც პასუხისმგებელი პირია ამ ყველაფერზე, აი არც პროტესტი უჩდებათ, არც რაღაცა არაფერი არ გააჩნიათ საერთოდ? ხო შეიძლება ეს მოწესრიგდეს, რაღაც იქ ბილიკი ნორმალურად გაკეთდეს, მოგვიტანეო პროექტიო, მე მეუბნება
და ისო გავაკეთებთო, ხო მოგვიტანი პროექტიო და თა კიდე ერთი უბედურება დაგვემართ ამ ბოლო დროს. მასენდება რაჭა ჩემი სიყვარულია. არსებობს ასე ტყეები, უხეო ტყეები, ხო იცი? ჩვენთან არსებობს უკვე უხეო სკვერები. აი კუხიანიძის სკვერი მაგალითად, სადაც ერთი ბუჩქი დახიარა. ეს უბედურეა ხარ ას დამართეს ამ ბულვარს, კიდე ცალკე თემა აჩეხეს ასე. არქისპირები რაც იყო მიდგნენ და სკვერებს აკეთებენ. ხეებს ჭრია. ეს კვერს ეძახიან თუ კი მოაბეტონებენ. ეს უკვე რაღაც სხვა იმასთან აქვს უბედურებას. სამაგიეროდ უსაფრთხოების კუნძულები გააკეთეს, რომელიც არის საფრთხის შემცველი, იმიტომ რომ არანაირად არ შეიძლება უსაფრთხოების კუნძულებში მხელა ბუჩქები და ხეები ჩარგო, რომ მივდივარ ვერ ხედა, ვიქედან რა მოდი. სხვათაშორის ყველაზე დიდი ხო, პრობლემური საკითხი არის ის, რომ ისე იყო პერიოდი, აი მართლა ჩვენს თვითმმართველობაში, როდესაც სამსჯავროზე გამოქონდათ რაღაცა პროექტები. მაგალითად მე ხვიჩა, არ მახსოვს კიდე აქედან ვინ რო ვიყავით მრჩეველთა საბჭოში, ორჯერ ჩავაგდეთ ცენტრალური ბაღის რეაბილიტაცია. იმიტომ არც ერთი პროექტი რომელიც შემოიტანეს არ ვარგოდა. ჯერ არგონატების თემატიკაო ერთმა შემოგვიტანა რაღაცა შუშები გადაკეთებული, მე ორივე წარდგენილი იყო ურა პატრიოტიზმის თემაზე, მეორე იყო რაღაცა მე-18 საუკუნის რაღაცა ფრანგული ვერსიები და ასე და ვუთხარით რომ არივარდებს კაცო ეგ ყველა 25 კაცი ხარ, ახლა მე მგონი საერთოდ, მაგრამ ახლა პრობლემა არის ბოლო. ყველაზე დიდი პრობლემა ის არის რომ NGO შემადგენლობიდან გამოსული ქალაქის მერი ყველაზე ცუდი რამ გააკეთა ამ ქალაქისთვის. არანაირი ჩართულობა და მონაწილეობა არც ერთ პროექტში, რომელიც განხორციელდა. თუ გინდა ეს ისა ოქროს ჩარდახი აიღე. ხო, აი თუნდაც აი ახლა როკეთდება რაღაც, რაც აქვია, გახსნილი ესე თეატრი თუ რაც კეთდება. მაკდონალდის ქვემო. ხო, მუზეუმის ყოფილი შენობაში. ჯერ თქვენს რომ ფასადს დატოვებენ. მე აღმოაჩინეს რომ ფასადს ვერ ინარჩუნებენ. და პრაქტიკულად შენობა თავიდან ააშენეს და მემკვიდრეობის ძეგლი ისე განადგურდა და ისე შეიცვალა და ისე რესტავრირდა, რომ არაფერი აღარ დარჩა მისგან. და საერთოდ არც მის დანიშნულებაში, არც მის ფუნქციაში არცეც აქ არ მიგვიღია მონაწილეობა. განხილვებიც კი არ ჩაუტარებია. და კიდე ყველაზე დიდი პრობლემა რომ ახალი შენობა. ხო, უნდა გამომიყაროთ რაღაცა ჩარტულობა, უნდა მოვიმოდოთ. აბა რა. ერთ დავამატეთ მერია, ხო? ანუ მე ძალიან ბევრი გრანტი მივწავდა მერიისკენ, მოხალხთა ჩარტულობა, გადაწყვეტილებების მიღების პროცესში და ბევრი ენჯოები ეხმარებოდა ამ პროცესში დაწესებაში, მაგრამ ბოლო რამდენი 2 წელია და ახლობით ვინ ეკითხება საერთოდ მოხალხს რა. ეხლა სადაც ეკითხებიან? არა, არის, მაგრამ არც ერთხელ არ შეკრებილა. მხოლოდ ერთხელ შეკრიბა, მიულოცა რომ თქვენ ხართ წევრებიო და მის მერე მილოცვილები დადიან. გენდერული სიტუაციები ეკ საკრებულოსთანა და ყველაზე დიდი პრობლემა ნათი კიდევ არის ის რომ აი მაგარივიციც პრობლემა. თვითონ საზოგადოების პასიურობაც რაღაც ნაწილ არის, იმიტომ რომ იმ ჩევალთა საბჭოში ჩვენი კოლეგებიც არიან, რომლებიც არიჩენენ. ჩვენ ვინ დაგვიცა ხა მაშინ ჩევალთა საბჭოში რაღაც როგორ შეიძლება? Ну, машин იყო Нино Толтвадзе вице-мэри და ეს არა, კანონის მიხედვით ირჩევს თვითონ ქალაქის მერი. ეს მისი პრეროგატივა. ხო, იწევს. ა რეალობაში მან უნდა დააკვირდეს სეგმენტების მიხედვით, ბიზნესი რაღაც მართლობა არის ხო, სხვა და რადგან ეს არის მე მაკედან დაწყება, როცა გვინდა რაღაცა სწორზე ვილაპარაკოთ. ანუ ეს არის ევროპული მოდელი გადმოტანილი, მაგრამ აქ არ იმუშავა. აი ამ განხრით როცა მერსმიანდეს ყველა შეხედა ისინი, მაგრამ ჩვენ საბჭოში სხვანაირად ჩვენთან საბჭოში ქალაქის მერი არ იყო თავმჯდომარე საბჭოს. ეს იმიტომ რომ გიორგიმ დათმო მაშინ. კი, ენისი კეთილი ნება იყო. კეთილი ნება იყო, იმიტომ რომ მას არ ქონდა პოლიტიკური მზაობა იმისეთი როგორც უნდა ქონოდა. თორე რატო არა, მერი უნდა იყოს, მერს უნდა ეპიზოდი, მერს უნდა კრიტიკებდეს და გაკრიტიკებდეს.
როცა მოგვაწემერია. არა, ეს იყო სუფთა ნინიკოს ბონუსი. ხო, მირთე. აი, ეგეც ფიგურალური იყო. ხო, რა თქმა უნდა. აი, არაფიგურალური ჩემთვის სარეფენდუმო საკითხისა, რომელსაც ყველა მხარე თითქოს აყენებს, ხო? ძალიან ბევრი კონკრეტული საკითხია, რომლის გარეშეც ეს რეფერენდუმი ვერ შედგება. და გვჭირდება ამის რაღაცნაირად გადატანა. აქაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები ახლა დღეს დასმული და თქვენ კი საყვედურობდით საზოგადოებას, მაგრამ მე მაინც გქონია, რომ საზოგადოება გაცილებით უფრო წინ არის, ვიდრე მაგალითად პოლიტიკური სექტორი. გაცილებით უფრო ღრმა ცოდნას ავლენს მათ შორის გადასაჭრელ საკითხებთან მიმართებით. მართლა ესეა და აქაც ესეა. მე არ ვუჩივი მართალი გითხრათ ქუთაისის აქტიურობას. ყველგან ესეა. აი, ხულოს სოფლებშიც კი რიგით ადამიანებმა მოითხოვეს, რომ შეემოწმებინათ გეოლოგიურად, ვიდრე ზონალურ დაყოფას გააკეთებდნენ. მოახერხეს ეს. ოღონდ ისე მოხერხდა, რომ გარემოს დაცვამდა ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა ერთის მხრივ დადეს ბიულეტინი, რომელშიც თქვეს, რომ არ შეიძლება აქ დიდი მშენებლობები და მეორე იმავე დღეს გაცეს ნებართვა დიდ მშენებლობებზე. კი, კი. კი, კი. მაგია ინტერესი. კი, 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 გაინტერესებთ, მაგრამ ხო გეუბნები, რომ მაინც ეგეთი ტიპის გადაწყვეტილება მიიღეს, რომ დაეთანხმნენ, მაგრამ მეორეს მხრივ მიცეს ნება მაინც მშენებლობაზე და მაინც ვერ მიაღწიეს თავის შედეგებს. ბახმაროში კი. ხო, და ამასაც ბახმარო უკვე თითქმის დაკარგული ამბავია. წაგებულია და იქ ახლა ცდილობენ რაღაცა გადაარჩინონ. მაგრამ ეს ცდილობები გადარჩენის არის მნიშვნელოვანი, მათ შორის იმის გასაგებად, მართლა რატო არის რეფერენდუმი 26 ოქტომბერი, მართლა რატო არის რეფერენდუმი. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო, თუკი კიდე გვინდა აზრის გამოთქვა შეგვიძლია. ჩვენ ძალიან მე პირადად ძალიან ბევრი შინაარსი მიმაქვს თქვენგან. ხო და რა ვიცი, ახლა ჩვენ ამით მთებს ვერ გადავდგამთ, მაგრამ მე მგონია, რომ თითოეული სიტყვა ჩვენ განათქვამი მაინც ძალას ატარებს და მაინც მივა შეასრულებს ის თავის ფუნქციას აუცილებლად. არაჩვეულებრივი თანამშრომლობის, არაჩვეულებრივი პროექტების, არაჩვეულებრივი ხალხის, არაჩვეულებრივი გამოფენა. ანუ პასუხი იმაზე, რა გააკეთეს ქართველებმა ამერიკელ ხალხთან თანამშრომლობით. ბათუმში ერას მოედანზე USAID-სა და საქართველოს 32 წლიანი თანამშრომლობისთვის მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. ბათუმელები და ქალაქის ვიზიტორები ესტუმნენ ქართულ ტრადიციულ სუფრას. მოუსმინეს თამადას ისაუბრეს მოლაპარაკე ქვევრთან, გაიცნეს თანამოქალაქეები, რომლებმაც USAID-ის მხარდაჭერით აჭარის რეგიონში საკუთარ გარემოს, ქალაქს და რეგიონს უკეთესობისკენ ცვლიან. USAID საქართველოსთან და მის მოქალაქეებთან 1992 წლიდან თანამშრომლობს. ამ დროის განმავლობაში ორგანიზაციამ ჩვენს ქვეყანას 1.9 მილიარდი დოლარის მხარდაჭერა გაუწია. I'm here for the start of USAID's extraordinary მე დღეს USAID-ის არაჩვეულებრივი გამოფენის გახსნას ვესწრები. კამპანიის, რომელიც მოგვითხრობს USAID-ის ქართულ ხალხთან თანამშრომლობის ისტორიას 1992 წლიდან, როცა ჩვენ პირველად გავაღეთ ჩვენი კარი საქართველოსთვის. მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში ჩვენ გავაზიარებთ ადამიანების ისტორიებს, რომლებმაც გაუმჯობესეს საკუთარი და მათი ოჯახების ცხოვრება და წვლილი შეიტანეს საქართველოს კეთილდღეობასა და დემოკრატიულ განვითარებაში. ჩვენ კლავ გავაგრძელებთ ქართველი ხალხის მხარდაჭერას, განსაკუთრებით ახლა, როდესაც საქართველო უფრო და უფრო უახლოვდება ევროპას, რადგან USAID-ის მიზანია საქართველოსთან პარტნიორობით ხელი შეუწყოს ქვეყნის უსაფრთხოების, კეთილდღეობასა და დემოკრატიის გაძლიერებას. დღეს ჩვენ მიყოფებით ერას მოედანზე, არაჩვეულებრივ გამოფენაზე და აი ეს არის იდეალური შესაძლებლობა, რომ ნებისმიერ მოქალაქემ გაიგოს აი რა პროექტებს ახორციელებს USAID, რა არასამთავრობო ორგანიზაციები მუშაობს USAID-ის დაფინანსებით და ანუ ჩემი აზრით ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ USAID მუშაობს ყველა მოქალაქისთვის. ამერიკელ ხალხს და ამერიკას საქართველოს მიმართ აქვს ინტერესი. ზუსტად ეს ინტერესი არის ჩვენი განვითარება, როგორც ეკონომიკოდ, განათლებით, სოციალურად. და ჩვენ ეს ინტერესი უნდა გამოიყენოთ ჩვენთვის.